გესალმებით ჩემო მეგობრებო, კახაბერ ცერცვაძე შუაგული იტალიიდან. ეხა იცი სად ვარ, უყურეთ. ველოსიპედე. დაბადების დღეზე მივდივარ და მეგობარს რა, ჩემ მეგობარს აქვს დაბადების დღე და ვეკითხები რომ რა გიყიდოთ თქო და იმან მითხრა პირდაპირ ველოსიპედი მიყიდე თუ რამეს მაჩუქებ, სხვა რამეშო ფული არ გადაყარო. მე ვედი და უყურე ეგ. ეს რა ურჩხული არის, ხო არ იცით? მოუშენი ამას უკვე რა არის? Ma in città no. 5000 ევრო და აქეთ უყურეთ ველოსიპედები რაღაც არ ყოფილა დიდი ხანია ამ მაღაზიებში და აქ უყურეთ. ამას უყურეთ, ფასი უყურეთ. ეს არის ეს ფასი ამ ველოსიპედის, ეგ რა. უყურეთ. ანა, კიდე წამევედით ახლა. ცოტა იეფიანი. აგერ ბატონო. 1499, 1799. აბა, თავი ხო რაფერზე მიურტყიათ, მე? ამ ხელა ფასები ღირდა ველოსიპედი. რა უგიჟდი ჩემი, გონჩი უყურე, ბავშვობაში მყავდა გონჩი, არგვეთაში დავდიოდი ხოლმე. ამას უყურე, ზუსტად ასეთი მყავდა. ამას უყურე, ამას. ზესტაფონში კიდე მყავს, მე მგონი გონჩი რო ჩავალ, უნდა მევიძიო. ამას უყურეთ. ქალის ველოსიპედი. გოგონების ველოსიპედი 1799. გავგიჟდი მეგობრებო. 5000 ევრო, 3000 ევრო, 4000 ევრო. არ გამიკვირდა რატომ მითხრა ველოსიპედი მიყიდეო. გავგიჟდი, დაბადების დღეს საერთოდ აღარ მივდივარ. ვეტყვი ცუდად გავხდით, გვაბა რა ვქნა. გაიხარეთ ჩემო მეგობრებო, მიყვარხართ ყველა თქვენი კახაბერ ცერცვაძე.